მოგესალმებით. სიუჟეტი 19 კითხვამდე სწავლებას ტრადიციულად გებრუნდებათ ახალ ისტორიით. დღეს ჩვენთან ერთად იქნება ქალბატონი მაყვალა აბსიანიძე, რომელსაც კიდევ უფრო კარგად გაიცნობთ. ქალბატონი მაყვალა თვითონვე მოგვიყვება ცოტავდან ინფორმაციას მისი ცხოვრების შესახებ და შემდეგ უკვე გადავალთ კითხვა-პასუხის რეჟიმში. მე ვარ მაყვალა აბზიანიძე. დავიბადე ქუთაისში. სკოლის დამთავრების შემდეგ ჩამოვედი თბილისში. ჩავაბარე ილია ჭავჭავაძის სახელობის უცხო ენათა პედაგოგიური ინსტიტუტში, გერმანულ ფაკულტეტზე. ინსტიტუტის დამთავრების შემდეგ მოხვდი 52 სკოლაში, ოღონდ არა მასწავლებლად. თავიდან მუშაობდი პიონერ ხელმძღვანელად. Да, დიდი ბედნიერება იყო ჩემთვის უკვე გერმანული ენის მასწავლებლობა ამ სკოლაში. 25 წელი ვიყავი გერმანული ენის მასწავლებელი. შემდეგ შემცირდა გერმანული სწავლება თბილისში ამ საათების ნაკლოვანების გამო. გადავიდი სხვა თანამდებობაზე და ახლა მუშაობ უკვე ძალიან დიდი ხანია უსაფრთხო სკოლის მონიტორინგის კოორდინატორად. მიყვარს ბავშვები, ვიყავი ქრონიკული კლასის დამრიგებელი და ძალიან ბევრი თაობა მყავს გაშვებული, ძალიან კარგი თაობა და დიდი მოგონებები მაქვს ჩემ ბავშვებთან დაკავშირებით. ყველას მოვიკითხავ დიდი სიყვარულით, ყველა მახსოვხართ, ყველა მიყვარხართ და ვამაყობ თქვენით, რომ ჩემი სკოლის სახელი ყოველთვის ამაყად გაგაქვთ, როგორც საქართველოში, ასე ჩვენი ქვეყნის გარეთაც, რაც ჩვენთვის ცნობილია ყველაფერი. საუკეთესო მოგონება ვეკუაში. ჩემი საუკეთესო მოგონება ვეკუაში არის დაკავშირებული პატრიარქთან. წლების წინ მქონდა ასეთი ტრადიცია, სექტემბერში ვიწოდი პატრიარქს, რომელიც აკურთხებდა სკოლას და ეს იყო ძალიან სასიამოვნო ბავშვებისთვის, ჩვენთვისაც და ერთ-ერთი ამ ეპიზოდის სამახსოვრო სურათი გადაღებული ჩემთან ოთახშიც არის ჩარჩოში ჩასმული. ყველაზე უცნაური რა გადაგხდენია სკოლაში? სკოლაში ბევრი უცნაური ამბები ხდებოდა, მაგრამ ახლა სიტუაციაში ყველაზე უცნაური და მიუღებელი ჩემთვის არის აი ეს COVID სიტუაცია, როდესაც ბავშვებს სილაღე აქვთ, თითქოს შეზღუდული, ურთიერთობა და სიყვარული თითქოს შეიზღუდა, რაც ჩემთვის ძალიან მიუღებელი. რა არის თქვენი ჰობი? მაქვს აგარაკი არაგვის პირში, სადაც ყოველ წელს წელიწადში ორჯერ ვიკრიბებოდით თანამშრომლები. ამას ძალიან სიხარულით ვაკეთებდით და საერთოდ მიყვარს სტუმრების მიღება და გამასპინძლება. შეგიძლიათ თუ არა დაარღვიოთ კანონი საყვარელი ადამიანის გადასარჩენად? გააჩნია კანონს და რა დარღვევაზე ლაპარაკი? საერთოდ კანონმორჩილი ვარ და ალბათ არ დავარღვევდი კანონს საყვარელი ადამიანისთვის. რა მომხდარა თქვენ ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი? ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მოხდა, ეს არის ჩემი შვილები და ჩემი შვილიშვილები, რომელთაც მე ყოველთვის ვამაყობდი და ვამაყობ.
რომ არა ქართველი, რა ეროვნების იქნებოდით? მაინც ქართველი ვიქნებოდი და ვინატრებდი, რომ ქართველი ყოფილიყავ. რა არის თქვენთვის თავისუფლება? თავისუფლება ჩემთვის უდრის აი როგორც სულთაჰაერის ჩასულთქვა. Მაგრამ თავისუფლება ძალიან კარგია, მაგრამ რაღაც კანონის ჩარჩოებში მოქცეული. დროში მოგზაურობა რომ შეგეძლოთ, რომელ წლებს ან საუკუნეს აერჩევდით? რა თქმა უნდა, ისო ბავშვობაში, რომელიც ყველასთვის საყვარელი პერიოდია ყველა ადამიანისთვის და ყველაზე სანატრელი. სკოლის გარეშე როგორ წარმოგიდგენიათ თავი? სკოლის გარეშე ცხოვრება ჯერჯერობით ნამდვილად ვერ წარმომიდგენია, მაგრამ ალბათ ეს დროც დამიდგება. ისევ და ისევ ჩემს აგარ აქვს ვახსენებ, წავალ იქ და გავატარებ დარჩენილ წლებს ალბათ სიამოვნებით. როგორი ხასიათის ადამიანი ხარ? ვარ ცოტა მკაცრი, მაგრამ აუცილებლად სამართლიანი და ამას მეუბნებიან ხშირად სხვებიც. რა ძალიან სასიამოვნო მოსასმენია ჩემთვის. რომელი სეზონი გიყვართ და რატომ? ძალიან მიყვარს გაზაფხული. და მე მგონია ბევრს უყვარს გაზაფხული, რატომ? იმიტომ რომ გაზაფხულიდან იწყება თითქოს ახალი სიცოცხლე, სილამაზე, სიყვარული და საერთოდ ყველაფერი კარგი გაზაფხულთან მაქვს დაკავშირებული. ძალიან მიყვარს გაზაფხული. რა სიზამდით 1 მილიონი რომ მოგეგოთ? სხვათაშორის ბევრჯერ ოცნებაში მომიგია 1 მილიონი, განაწილებულიც მაქვს, მაგრამ საუბედუროდ არ მყოფის. ანუ უფრო უკეთესია 2 მილიონი. რა არის თქვენი განტვირთვის საშუალება? ჩემი განტვირთვის საშუალება საერთოდ მიყვარს სიჩუმეში ყოფნა. ალბათ ესეც სამსახურიდან გამომდინარე არის, რომ დაწყნარდება ყველაფერი, აი შემიძლია ვიჩდე და ამ. რა საფასებთ ადამიანში ყველაზე მეტად? ადამიანში ყველაზე მეტად ვაფასებ სიკეთის კეთებას. ურთიერთობაში რომ ხედავ ძალიან დიდი დოზი სიყვარულს, მოფერებას და ძალიან ვაფასებ ზრდილობას. საერთოდ მიყვარს ზრდილობიანი ადამიანი. რა არის თქვენი ცხოვრების მიზანი? ჩემი ცხოვრების მიზანი ისევ დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე არის ის, რომ დაუბრუნდეთ ძველ ცხოვრებას, დავამარცხოთ ეს საზეზღარი, ასე ვთქვათ, ძალით შემოსული სტუმარი, ეს COVID ვირუსი და დაწყნარდეს ქვეყანაც. აი ეს არის ჩემი უდიდესი ნაკლი.